პატარას სურპრიზით მოამზადე. თითოეული ჯგუფის შექმნის წიგნი სხვადასხვაგვარად ილუსტრაციითა და ტექსტით. შემდეგ კი ჯგუფის წარმომადგენლები წაგუკითხავენ ამ შედგენილ ტექსტს. ტყუაში დაუჭდა და ხან დღესით და ხანე ცხამით. ამდენ ფრენას მიუჩვეველ ბეღურას ძალიან უჭირდა. მერე თავისი სიტყვების დასტურად ფრთები მძლავრად მოიქნია და ერთ დროს გრუდუნებით ნაშენებ ნაფოფინები ბუდე ახლა დაუფიქრებლად მიან გრმოანდრი. დღევანდელი დღე ერთ-ერთი დასამახსოვრებელი დღეა ჩემთვის. ძალიან მიყვარს კითხვა და უფრო ბევრ წიგნს წავიკითხა. ჩემი საყვარელი წიგნია პეპი გრძელი წინდა. წიგნის მთავარი პერსონაჟი პეპი ძალიან მომწონს, რადგან არის მხიარული და განსხვავებული. დღევანდელი დღე ერთ-ერთი დასამახსოვრებელი დღეა ჩემთვის, რადგან გავიგე თუ რამდენად სასარგებლოა წიგნის კითხვა. დიდკო მოაგროვათ ფოთლები, გავახმეთ და მოვითანეთ. წიგნის კითხვა გვეხმარება ვიცხოვროთ სიბრძნით, გულკეთილობითა და საღიაზროვნებით. წიგნში ყოველთვის განმარტებას ვინ ვარ სინამდვილეში.